ქუთაისში ბოლო 25 წლის მანძილზე საბავშვო ბაღის ორი ახალი შენობა აშენდა. ბავშვთა მომატებული რაოდენობით გადატვირთულმა ჯგუფებმა ქალაქში ახალი სკოლამდელი ასაკის დაწესებულებათა აშენების აუცილებლობა შექმნა. ავტოქარხნისა და ავანგარდის დასახლებებში ორი საბავშვო ბაღი აშენდა და კეთილ მოეწყო. თითოეული ბაღი 150 ბავშვზეა გათვლილი და 24 პედაგოგი დასაქმდა. კეთილ მოეწყო ბაღების ეზოები, გაკეთდა ბაღებამდე მისასვლელი გზები. ბილიკები ბაღის ეზოებში, ჩატარდა გამწვანების სამუშაოები. Საბავშვო ბაღების მშენებლობა გასული წლის ნოემბერში დაიწყო და მილიონ ლარამდე თანხა დაჯდა. სკოლამდელი ასაკის ორივე დაწესებულება საზეიმოდ გაიხსნა. იმერეთის მხარისა და ქალაქის მთავრობასთან ერთად ღონისძიება სტუმრები პარლამენტიდან და საკრებულოდან აცესრებოდნენ. Წლევანდელი წელი ჩვენს რეგიონში გამოცხადებული არის საბავშვო ბაღების შეიძლება ითქვას და მაგრამ ყოველი წელი იქნება პრიორიტეტული ამ მიმართულებით. დღევანდელი მაგალითიც არის თვალსაჩინო. Ორი საბავშვო ბაღი აშენდა ქუთაისში ახალი, მინიმუმ 150 ბავშვზე, რაც არის ძალზე მნიშვნელოვანი. Მინდა მოგახსენოთ, რომ ჩვენი თარობის ხელში ყველა სახელმწიფო საბავშვო ბაღი გახდა უფასო. 25 წელი არის, მსგავსი სამუშაოები ბაღებთან დაკავშირებით ქალაქში არ განხორციელებულა. მე არც მახსენდება, რომ ამ ბოლო პერიოდში 20-25 წლის განმავლობაში ახალი ბაღი აშენებული იყოს. შესაბამისად, ესაა წინ გადადგმული ნაბიჯი და ნამდვილად მეტყველებს, რომ ქალაქში საჭირო არის მეტი საბავშვო ბაღები და მეტი განვითარება, რათა ჩვენ თანამოქალაქეებს, ბავშვებს განსაკუთრებით ჰქონდეთ გაცილებით უკეთესი პირობები. ორი ახალ ბაღში მოხდება იმ ჭარბი რაოდენობის ბავშვების გადმონაწილება, რომელიც ავანგარდის ტერიტორიაზე და ასევე ავტოქარხნის ტერიტორიაზე ცოტა მომეტებულად არიან ჯგუფებს. სულ ამ ბაღში, ესე იგი თითეულში დასაქმებული არის 6 პირველი წლის პედაგოგი, 6 მეორე წლის აღმზრდელი, შესაბამისად აღმზრდელის თანაშემწეებით. ქუთაისში საბავშვო ბაღების მიშენებები, შიდა ინტერიერისა და კეთილმოწყობის სამუშაოები მომავალშიც გაგრძელდება და ბაღებში სწავლა კვლავაც უფასო იქნება.